Tamas Gagachishvilma mosavali წელსაც ავარიულ საწყობში დააბინავა. Შენობაში წვიმის დროს წყალი ჩადის. Ამის გამო კი ფერმერი იძულებულია კომბოსტო მცირე ფართობზე დაასაწყობოს. Ეს კი სასოფლო სამეურნეო კულტურის ნაადრევულ პოვას იწვევს. Მეორე პატოლში. Ითხრა ძალიან ცუდად და მდგომარეობა. Ესე იგი სახსრები არ ყოფნის, რომ რემონტი გაუკეთოთ და აგერ ჩამონგრეულია, იძულებული გავხდი. Ეს ამ სიცხე ამ სიმაღლეზე დაკრა არ შეიძლება დიდხანს რო შეინახებოდეს რა. Ეს უნდა იყოს თხლად. Ამიტომ ეს უკვე გავაცარიელი რა, მე ამას აგერ ეს ადგილი სული კარგება. ფაქტიურად იქ რო ჩამოდი შეფი რაღაცა და ასე დღეში ვართ. Tamas Gagachishvilisgan განსხვავებით ნოდარ სამარჯიშვილი მოსავალს ახალ თანამედროვე ტიპის საწყობში ინახავს. Სახელმწიფოს დახმარებით სამაციურე მეურნეობა 20 კვადრატულ მეტრზე მოაწყო. 7000 ლარიდან ოჯახს მხოლოდ 2000 ლარის დახარჯვა მოუწია. ნოდარ სამარჯიშვილის თქმით, აქ ტემპერატურული ნორმებისა და ტენიანობის რეგულირება შესაძლებელია. Ფერმერი პროდუქტის გაზაფხულამდე უდანაკარგოდ ინახავს. Იდეა წამოვიდა იქიდან, რომ კომოსოს ვერ ვინახავდით გაზაფხულამდე და სულ პებოდა. Შემოტანილი ისევ გალტანა გადაყრაგვის წერდა და მაგედან წამოვიდა მე ხილიძე და გადავედით რა ვიცი შარშან კომოსოს მქონდა ხელიც მქონდა გაამართლა როგორ ფიქრობთ თქვენ კარგად შარშან კომოსომ არ გაამართლა იმიტომ რომ ფასი არ ქონდა ძალიან დაბალი ფასები ქონდა დანახარჯები ელექტროენერგიისა ბევრი იყო და არ გაამართლა ხილი არ აუჭირდა ჩვენს მხარეში მაღალი დონის საწყობების რიცხვი მინიმალურია. Აცხადებს ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის კონსულტანტი. Პავლე გიქოშვილის თქმით, სასაწყობე მეურნეობის როლი ფერმერულ საქმიანობაში მნიშვნელოვანია. Იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში სარეალიზაციო ბაზარი არასტაბილურია, მისაღები ფასის ლოდნიში მოსავლის დანაკარგი მაღალია. Სასაწყობე მეურნეობა უნდა იყოს გამართული, რათა ფერმერმა ნორმალურად შეინახოს თავისი წარმოებული პროდუქტი. დღესდღეობით ჩვენ მხარეში ასეთი ალბათ ის ჩამოსათვლელია რამოდენიმე შეიძლება ითქვას სადაც ნორმალურად შეიძლება შეინახოს ფერმერმა, მაგრამ ეს არ ყოფნის, იმიტომ რომ ეს საწყობები არის ერთეულებისთვის. მიმდინარეობს საწყობების მშენებლობა, თუმცა ეს ცოტა მძვირი სიამოვნება არის. Სახელმწიფო ფერმერებს სასაწყობე მეურნეობების ჩამოყალიბებაში ორი კომპონენტი ეხმარება. Ასეთ ინიციატივებს მთავრობა შეღავათიანი აგროკრედიტისა და პროექტების მართვის სააგენტოს პროგრამის ფარგლებში აფინანსებს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამმართველოში განმარტავენ, რომ სახელმწიფო ფერმერებს გარკვეულ შეღავათებს თავაზობს და ამგვარად მათ სტიმულირებას ახდენს. Ახალციხის ტერიტორიაზე მაგალითად არის ორი დიდი ტერიტორია, არა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისა, ერთი საბარგო სადგურზე და ერთიც ფარეხის ტერიტორიებზე დაახლოებით, რომელსაც ერთლარად გადაცემ სახელმწიფო. Ფაქტიურად სახელმწიფო ასრულებს სტიმულატორის როლს და პლუს ეხმარება გარკვეული გრანტებით, შეღავათებით და ასე შემდეგ. Თორე ისე რომ თვითონ სახელმწიფომ გააშენოს რაიმე საწარმო, ეგ სახელმწიფოს ფუნქციები არ არის. Ოფიციალური მონაცემებით ახალციხის მუნიციპალიტეტში მაღალი სტანდარტების მიხედვით ამ დროისათვის ორი სასაწყობე მეურნეობა სოფელ წნისსა და ვალეში ფუნქციონირებს. Შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში სამომავლოდ კიდევ ორი საწყობი აშენდება.